Sul uprom capiu a cartuliot nebis poziția NATO standa gaușirea Italian si sa ține de goritorica care va șuli șem de calazem gagzela. Arguinda ahia care tu gaut erti adgili miret cueni cuegana. Am gans hada bis patosi da gagzele baromelis calazem agarda amata magram igulis hmeba pirda pirda și urat opel formep și a cueneb se rada mochi de buleba cu sa cartulos istoriului arcevanis mimart Ioani șuli scheli suplebas. Cartuliot neba NATO sine agdeg mașinilor sa heli supleba oala persoana agatebdes cirdilu atlanticuri halșe. Კრულების ორგანიზაციაში გასაწევრია ნებლად მის საწინააღმდეგო რიტორიკას იყენებს და ფაქტობრივად ამბობს, რომ ზადაა დაემშვიდობოს ალიანს. Რა ხდება ამის შემდეგ? Რა ალტერნატივას აქვს ქვეყანას, რომელიც რუსეთის პირისპირ მარტო დარჩება? Tu gaut raimes tavi da ერთი ადგილი მიიღეთ გადაწყვეტილება და მიიღეთ ჩვენი ქვეყანა და გახადეთ ნატოს წევრი. Cartul iotnebis generalul Mamdivan Mamisigundis antinatoritorica dresul Hamsobit Gamditra. Cahagaladze mase alianții se pectianobak itwis nișnis coște arena. Zatvart, paton. Arguinda zgia kari, da, guesmi samaze, guet lebiaro kari ghia kari ghia, arguinda zgia kari. Ოცნების ლიდერმა რეფორმები არ ახსენა, ანუ ის რაზეც საქართველოს ნატოში გაწევრიანება რეალურად არის დამოკიდებული. Მე საფეხბურთო ენაზე უპასუხებდი ბატონ დავაძის. Ai care tu ghia, ești adgili, ești unda condestroi, în care și goli gaita. Da, scuisi ca tangi goli si vedea, dar și gleba poli. Ხელისუფლების ოპონენტები ოცნების ლიდერების ანტიდასალურ რიტორიკას საქართველოს ევროატლანტიკურ გზის დამაზიანებელს უწოდებენ. Იხსენებენ ღარიბაშვილის განცხადებას, როდესაც პრემიერმა ალიანსის გაფართოება უკრაინაში რუსეთის ომის მიზეზად დაასახელა. ღარიბაშვილის მიერ ერთი წლის წინ არის სეზონი გახსნილი და დღეს გაგრძელება კახიკალაძის აი ესეთ რაღაცა დაბიო ენით კიდევ ერთი ნიშანია ის, რომ ისინი ყველაფერს გააკეთებენ, რომ საქართველოს არ დაუტოვონ შანსი ნატოში გაწევრიანების უსაფრთხოების გაძლიერების. ნატოში გაწევრიანება გადის დემოკრატიულ რეფორმებზე. დემოკრატიული რეფორმების წინააღმდეგ ესენი რომ მიდიან, არ თქმა უნდა, ესეთ მოცემულობაა და ამიტომ ეს ანტიდასავლური ნარატივები არა კრემლის პირით, არამედ ქართული ოცნების პირით, კრემლის ინტერესების შესაბამისად. დღეს ჩვენ ვიხილეთ სამწუხაროდ თბილისის მერის კავს პრო-რუსული ხელისუფლება, რომელიც ღიად ახდენს ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკური მომავლის საბოტაჟირებას და ატლანტიკურ მომავალში იგულისხმება ბუნებრივია სწორედ ნატოში გაწევრიანება, რაც არის საქართველოსთვის უმთავრესი და რეალურად ერთადერთი უსაფრთხოების გარანტი და რომლისთვისაც უნდა იბრძოდეს და შრომობდეს მუხჩაუხრელად საქართველოს ხელისუფლების თითოეული წევრი. ბალტისმირების მაგალითი რო ავიღოთ, მათ როდესაც სხვადასხვა ეტაპზე უარსებობდნენ სხვადასხვა მცდარი მოტივები, რომელიც მსგავსი იყო იმ მოტივებისა, რითაც ბუქარესტში ზოგიერთმა დასავლურ ქვეყანამ ისტორიული შეცდომა დაუშვა საქართველოსთან უკრაინასთან მიმართებაში. Ამ ტონში კი არ იყვნენ, რომ თუ რამე გინდათ, მიგვიღეთ თუ არ და კარგად იყავით. ეგ რა აბსურდია, კარგად იყავით, რა მიგვატოვეთ ბოლომდე? ისინი აგრძელებდნენ უაგრესიულეს, სწორი გაგებით, ლობირებას. Ritorica NATO-s წინააღმდეგ უკრაინაში რუსეთის შეჭრის ფონზე ოცნების პოლიტიკის ერთ-ერთ მთავარ ხაზად ჩამოყალიბდა. ხელისუფლება ასე პასუხობს კრიტიკას ალიანსიდან, რომელსაც საქართველოში რეფორმების შეჩერება და ანტიდასავლური ნაბიჯები აშფოთებს.